იესო სადღაც მიდის ხალხით გარშემორტყმული და ამ ხალხში რჯულის დამრღვევია ერთი. ეს ქალია. მას ჯანმრთელობის პრობლემები აქვს. მოსეს რჯულის მიხედვით ის უწმინდურია. მან რჯული დაარღვია. ის განცალკევებული უნდა იყოს ყველასგან. ამას მოითხოვს მოსეს რჯული. მას სისხლდენა სჭირს და ასე გრძელდება 12 წელიწადი. ეს ქალი იესოს უახლოვდება ზურგიდან და ხელს იწვდის, რათა მისი სამოსის კიდე შეეხოს და ამ წუთის შეიგრძნობს დიდებულ ღვთიურკურნებას. ის ღვთის დიდებას გრძნობს იესოს შეხებით. მათეს სახარების 19:22 მუხლში იწყება ყველაზე ღრმა თეოლოგიური სიტყვები, რაც კი ოდესმე წამიკითხავს ახალ აღთქმაში. აქ წერია, ხოლო იესო მიბრუნდა. მას სულ სიმქალის პოვნა. იცით რატომ არ გაამჟღავნა ამ ქალმა თავი მაშინვე? რადგან დარწმუნებულია, რომ იესო გაბრაზდება. ქალი ფიქრობს, რომ იესო უარყოფს მას. ის რჯულის მიხედვით განსჯის მას. დღეს რამდენი ქრისტიანია ისეთი, ვისაც არ სურს დაბრუნდეს ეკლესიაში, დაბრუნდეს ღვთის დიდებაში, რადგან ისინი დარწმუნებულნი არიან, რომ ღმერთი მას გაასამართლებს და მსჯავრს დასდებს. უარყოფს მათ. ასე ფიქრობენ ისინი მაშინ, როცა სინამდვილე სრულად სხვანაირია. მისი მადლითა და შენი მცირე რწმენით ღმერთი მზად არის და სურს კიდეც, რომ მიგიღოს და შეგიფაროს.